Հետაც საინტერესო და სასარგებლო თემით ვაგრძელებთ გადაცემას სოფლის მეურნეობის კვების მრეწველობის გადამამუშავებელი და შემფუთველი ტექნოლოგიების მე-15 საერთაშორისო გამოფენა თბილისში. საქართველოში აგრომიმართულების ყველაზე პრესტიჟული გამოფენა წელს განსაკუთრებით მასშტაბური იქნებაო ამას. მისი ორგანიზატორები გვპირდებიან გამოფენის ორგანიზატორი ნინო გამრეკელი და სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების განვითარების სააგენტოს თავმჯდომარე გიორგი მიშელაძე არიან ჩვენი სტუმრები დღეს. მოგესალმებით უღრმესი მადლობა სცენებისთვის. რას ნიშნავს ეს დაპირება? რითი იქნება გამორჩეული და მასშტაბური მნიშვნელოვანი ამ 15 წლის განმავლობაში სწორედ ეს გამოფენა? მართლაც ამდენი წელია ტარდება გამოფენა, ჩვენ ვაკვირდებით დინამიკას განვითარების და წელს პირველ რიგში მასშტაბულია, რა თქმა უნდა, მონაწილეთა რაოდენობის მხრივ. რამდენი მონაწილეა? 40%-ით გაზრდილ, თითქმის გაორმაგებულია მონაწილეთა რაოდენობა, წელს ველოდებით 200-მდე კომპანიას, ვინც არის დარეგისტრირებული. მათ შორის სხვა ქვეყნებიდანაც. აი ეს არის საინტერესო გეოგრაფია არის საკმაოდ მრავალფეროვანი ქვეყანა ჩამოდის. ყოველ შემთხვევაში მე საკმაოდ დიდი ხანია ვატარებ ამ გამოფენას და აი ესეთი საინტერესო შემადგენლობით ძალიან ცნობილი კომპანიები ფაქტიურად სასოფლო სამეურნეო თუ კვების მრეწველობის მიმართულებით თუ კი რამე ცნობილი კომპანია არის საერთაშორისო ბრენდი რომელიც თავაზობს ძალიან საინტერესო საწარმოო ხაზრებს თუ სასოფლო სამეურნეო ტექნიკას ყველა ჩამოდის საქართველოში. აი ესეთი შემადგენლობით არის უცხოური კომპანიები საქართველოში. მათი ინტერესი ძირითადად რაში გამოიხატება? ამაზე ალბათ გაქვთ ხოლმე საუბარი, როდესაც იწვევთ. ალბათ აკვირდებოდ მეკითხეთ სამწების გამო. პირველ რიგში ალბათ ჩვენთვის საინტერესოა, როდესაც დავიწყეთ ამ გამოფენის ორგანიზება წლების წინ და საკმაოდ დიდი პერიოდი, ის იყო უფრო სხვა ხასიათის, მეტი იყო საბოლოო პროდუქტი, რომელიც გათვლილი არის მომხმარებელზე და ეს პროდუქტი იყო უცხოური. წელს ბოლო წლებია გამოფენის ხასიათი შეიცვალა საგრძნობლად. ანუ ეს არის უფრო B2B საქმიან კონტაქტებზე გათვლილი გამოფენა, სადაც მოდიან პროფესიონალები და აქ არის ყველაფერი იმისთვის, რაც საჭიროა წარმოებისთვის თუ სასოფლო სამეურნეო საქმიანობისთვის. ეს იმას ნიშნავს, რომ ადგილზე გაჩნდა მეტი მოთხოვნა, რომ ადგილზე აწარმოონ. ყოველ შემთხვევაში ეს სექტორი უფრო გამოცოცხლდა და ჩვენს კომპანიებს, ჩვენ წარმოებულებს, ჩვენ ფერმერებს აქვთ დღეს შესაძლებლობა რომ შეიძინონ, გაეცნონ ახალ ტექნოლოგიებს, შესაბამისად ეს ინფორმაცია უცხოურ კომპანიებსაც აქვს და ჩამოდიან შესაბამისად. უცხოურ კომპანიებისთვის ინტერესი ალბათ ის არის, რომ ალბათ გარკვეული სექტორები არის თავისუფალი ნიშები, თავისუფალია და მათ სურთ ამ ნიშების დაკავება და გამოცდილების გაზიარება. გასაგებია, ვისაუბრებთ კიდე დეტალებზე, თქვათ გამოფენის, თუმცა ბატონ გიორგის მინდა ვკითხო, თქვენ პირველად იღებთ მონაწილეობას თუ არ ვცდები, წელს პირველად იღებთ როგორ იქნება წარმოდგენილი სასოფლო სამეურნეო კოოპერატივები. და სწორედ ემპარდის პროგრამა არის ერთ-ერთი მხარდამჭერი. კი, ნამდვილად. ჩვენი როგორც კოოპერაციის განვითარების ყველაზე დიდი მხარდამჭერი ევროკავშირია და ამ შემთხვევაში ევროკავშირს წარმოადგენს მისი პროგრამა, ემპარდის პროგრამა. მაგალითად წელს ჩვენ პირველად ვხდით მონაწილეობას 35 სასოფლო სამეურნეო კოოპერატივი წარმოადგენს თავის წარმოებულ პროდუქციას. ეს საკმაოდ მრავალფეროვანი იქნება პროდუქცია და სასახის პროდუქცია იქნება რამდენიმე რომ ჩამოგვითვალა. აქ იქნება თაფლი, ხილი, კარტოფილი, რძის წარმოება, რძის პროდუქტები იქნება, თევზი იქნება, ასე ვთქვათ, ცოცხალი თევზის სახით წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, იქნება გამოფენა გაყიდვა და მიეცემა ჩვენს მოსახლეობას, საზოგადოებას, რომ დაინახონ კოოპერატივების მიერ წარმოებული პროდუქციის მრავალფეროვნება. ქალბატონო, რა ღონისძიებებია დაგეგმილი? გასაგები გამოფენა გაყიდვა, თუმცა ალბათ იქნება ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეული შეხვედრები, რაღაც განსაკუთრებული უნდა თუ არის წინასწარ დაიგნები, თქვათ ისეთი, რომელიც შეიძლება. სამი წლის განმავლობაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ სამივე დღე არის ძალიან დატვირთული ღონისძიებები ტარდება, ძალიან საინტერესო საერთაშორისო ფორუმი, მას ყავს უკრაინელი ორგანიზატორი, მასში ჩართული არის როგორც საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტრო, ასევე ბევრი საერთაშორისო კომპანია, ფორუმი, რომელიც განიხილავს სწორედ კვების მრეწველობის განვითარების სექტორს, ასევე აუღნიშნავ, რომ წელს მრავალფეროვანია საერთაშორისო მონაწილეობა, პოლონეთის ნაციონალური მონაწილეობა, თურქეთის, უკრაინის და ბევრი სხვა ქვეყნის და მათ გამოფენის განმავლობაში აქვთ მნიშვნელოვანი პრეზენტაციები, რომელიც საკმაოდ საინტერესოა სპეციალისტებისთვის.
ასევე აღნიშნავ იმ პროგრამას, რომელიც ემპარტთან ერთად დაგეგმილი აქვს სოფლის მეურნეობის სამინისტროს და ჩვენ ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი გამოფენისა, რომლის ფარგლებშიც ჩვენ საქართველოს ყველა რეგიონიდან ჩამოყავს 2000-ზე მეტი ფერმერი გამოფენის დასათვალიერებლად. ძალიან საინტერესოა თავარი მიზანი ბატონ გიორგი რა იქნება გასაგებია რომ კოოპერატივები წარმოადგენენ ამ პროდუქციას რეალურად რა უნდა დაინახოს დამთვალიერებელმა და იქ მისულმა ადამიანმა რომ ქართული პროდუქცია არის ხარისხიანი თუ სხვა რა მიზანი აქვს ამ გამოფენას მათთვის კოოპერატივის არის კარგი და კოოპერატივის მიერ წარმოებული პროდუქცია ეს არის საქართველოში დამზადებული მაღალხარისხიანი პროდუქტი არამედ ეს გამოფენა აძლევს საშუალებას სწორედ იმ ბიზნესაც რომელიც თქვა დაინტერესდება ჩვენი კოოპერატივების მიერ წარმოებული პროდუქციით კონტაქტების დამყარებაში ეს არის ყველაზე ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება რა თქმა უნდა ერთია თქვა მომხმარებელს აქვს შესაძლებლობა ქართული პროდუქცია შეიძინოს დაათვალიეროს მეორეა ბიზნეს კონტაქტები დაამყარონ ჩვენმა კოოპერატივებმა დანარჩენ წარმოებაში ბატონო აქამდე ყოფილა შემთხვევა რომ თქვა შემდგარიყო ამგვარი თანამშრომლობა ქართულ ნებისმიერ დონის გამოფენაში ჯერჯერობით მონაწილეობა ამიღია პირადი კონტაქტები რა თქმა უნდა კი ოღონდ ეს რა თქმა უნდა ეს იმ მასშტაბით არ მოხდარა მაგრამ თავისთავად გამოფენებით ასეთ ღონისძიებებში მონაწილეობა უწევს ხერხს სწორედ ბიზნეს კონტაქტების რამდენ ადამიანს ველოდებით გამოფენაზე დაახლოებით თუ გაქვთ გათვლილი ბიზნეს აუდიტორიას ანუ ადამიანებს რომლებიც პროფესიულად არიან ჩართული ამ სეგმენტში ველოდებით დაახლოებით 3000 დამთვალიერებელს კომპანიას 3000 კომპანიას გარდა ამისა ძალიან კარგად მუშაობს უკვე მეოთხე წელია ეს პროგრამა რომლის ფარგლებში ჩამოყავს ფერმერები და სწორედ მათთვის არის ალბათ საინტერესო მიმართულება მათ აქვთ საშუალება რომ გაეცნონ აბსოლუტურად ყველაფერს იმისთვის რაც სჭირდება სასოფლო-სამეურნეო საქმიანობის წარმართვისთვის აქ არის ყველა ეტაპი დაწყებული მიწის დამუშავებიდან ტექნიკა სასუქები თესლები ყველაფერი იმისთვის რომ მივიღოთ საბოლოო ჯამში ხარისხიანი ჯამთელი თავიდანვე სასარგებლო თემით ვაგრძელებთ კი ბატონო 18-დან 20 ნოემბრამდე გაიმართება ეს რო ახსოვთ ექსპორტიორიაში გაიმართება ეს გამოფენა კაბატონო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი გამოფენის არის ის რომ აქ მონაწილეობას იღებენ კომპანიები რომლებიც საქმიანობენ გადამამუშავებელ ასე ვთქვათ წარმოებაში და მრეწველობაში ასევე შემფრთავი საწარმოები და ასე შემდეგ. ამ მიმართულებით თუ შეგვიძლია გამოყოს რომელიმე კომპანია რომელიც აპირებს მან საქართველოს ბიზნეს დაწყებას კონტაქტების დამყარებას. ვარსკვლავები სულ ორი საწარმო არის რომელიც შეფუთვაზე მუშაობს არ ვიცი რამდენი სწორი ინფორმაცია მაქვს საქართველოში დღესდღეობით. ადგილობრივი შეფუთვა მრავალფეროვანი არის აქ გააჩნია რა მასალებზე ვისაუბრებთ ამიტომ არ ვიტყოდი რომ მხოლოდ ორი კომპანია ვთქვათ მინის მიმართულებით ცალკე სხვა ტიპის და პლასტიკა ცალკე ამიტომ ამ ხრივ არის რამოდენიმე კომპანია რომელიც მათ შორის ჩვენს გამოფენაშიც მონაწილეობს მაგრამ გაცილებით მეტი კომპანია ჩამოდის ანუ პრინციპში მათ ჩამოაქვთ როგორც ტექნოლოგიები და შესაძლებელია მათთვის ვისაც უკვე აქვს საწარმოო ხაზები ტექნოლოგიების შეძენაც და თქვათ ამ მიმართულების დამატებაც თავის საწარმოში ესეც შესაძლებელია და შესაძლებელია რა თქმა უნდა უკვე მზა პროდუქციის ყიდვა და გასაგებია სოფლის მეურნეობაზე მინდა გავამახვილო ყურადღება კონკრეტულად თქვენ სფეროზე ბატონ გიორგი ბოლო პერიოდში ძალიან აქტიურად მიდის საუბარი ბიოპროდუქციაზე ეკოლოგიურად სუფთა პროდუქციაზე იქნება თუ არა თქვათ ბიოსასუქი წარმოდგენილი რა სახის პროდუქცია იქნება იმისათვის რომ სწორედ განვითარდეს ეს მიმართულება სოფლის მეურნეობის სექტორში. ჩემი ინფორმაციით გამოფენაზე იქნება ბიოსასუქი წარმოდგენილი, მაგრამ ჩვენი კოოპერატივები ამ მიმართულებით არ საქმიანობენ, სარგებლობენ თუ არა? რა თქმა უნდა, სარგებლობენ. ჩვენ გარკვეულ კოოპერატივებში უკვე თანდათანობით ინერგება ბიოწარმოება ამისათვის, რომ სერტიფიკატი აიღოს ბიოწარმოებისათვის, მას გარკვეული წლები ჭირდება, მინიმუმ 3 წელი მაინც უნდა, რომ მოამზადონ ეს ნიადაგია თუ მათ მიერ წარმოებული საქმიანობა და დაინერგოს, ხოლო ჩვენ დღეს მაგალითად შეგვიძლია გამოფენას წარმოადგენთ თაფლი, რომელიც ალპურ ზონაში არის მოწეული და საკმაოდ მაღალხარისხიანი და აკმაყოფილებს თუ არა ევროკავშირის სტანდარტებს მის მიერ დაზიანებას. ჩვენი ზუსტად ჩვენ მევთხრების პროგრამა იმისთვის არის შემუშავებული და იმიტომ ხორციელდება, რომ ჩვენ გავიგოთ ჩვენს მიერ წარმოებული თაფლი რამდენად აკმაყოფილებს ევროკავშირის სტანდარტებს და თუ არ აკმაყოფილებს, მაშინ გამოვასწოროთ, დავეხმაროთ ფერმერებს, ჩვენს კოოპერატივებს, რომ შეძლონ მაღალხარისხიანი კარგი პროდუქცია. თუმცა რეალურად კოოპერატივების წარმომადგენლებს გარდა იმისა, რომ თქო თავის პროდუქციის გაყიდვა და პოპულარიზაცია შეუძლიათ, რომ ასე ვთქვათ, განავითარონ თავის კოოპერატივებს, იგივე სასუქები ახსენან, ბიოსასუქები, დაამყარონ კონტაქტები და ასე შემდეგ. ამ მიმართულებითაც საკმაოდ საკონსულტაციო პროექტები, პროგრამები იყვნენ. ასე რომ აი ამ ხრივაც გარდა იმისა, რომ თავის პროდუქტის შეთავაზება შეუძლიათ, კონსულტაციის მიღება
შესაძლებელია გამოფენის. და ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს შეუძლია რომ დაესწროს პრინციპში გამოფენას 18-დან 20 ნოემბრამდე კომუნიკაციები ექსპერტ ჯორჯიაში შეუძლიათ მიმზადდნენ წარმატებებს გისურვებ ძალიან დიდი მადლობა დიდი მადლობა 15 წლის იუბილეს ნინო გამრეკელი და გიორგი მიშელაძე იყვნენ ჩვენი სტუმრები დიდი მადლობა მათ